დავით გარეჯის მიმართ განვითარებულ მოვლენებს აფასებენ ანალიტიკოსები. ექსპერტები წინა ხელისუფლების ბრალეულობაზე ამახვილებენ ყურადღებას. პეტრე მამრაძე ამბობს, რომ თემის ირგვლივ პასუხგაუცემელი კითხვები ბევრია. ამირან სალუქვაძის განმარტებით, წინა საარჩევნო დავით გარეჯის თემით სპეკულირებს ხელისუფლება. მიაჩნია, რომ თემის ირგვლივი დაინტერესება აქამდე უნდა მომხდარიყო. საზოგადოებაში საკმაოდ ბევრს ლაპარაკობენ იმაზე და სხვათა შორის იგივე ოცნების მხარდაჭერები და სააკაშვილის მოწინააღმდეგენი, რომ ძალიან წააგავს საარჩევნო წინასაარჩევნო ტრიქს. 8 წელიწადი ხელისუფლებაში იყვნენ და მაინც და მაინც ახლა, აი ახლა ამ დღეებში იწყება ეს ყველაფერი და მრავალი კითხვა არის დასმული. რაც ხო, ასე ვთქვათ, აღინიშნა არაერთხელ ეს რუკები ექსპერტის ოთახში ნაპოვნი, მას შეეძლო გაენადგურებინა რამდენჯერ, ხო? ამიტომ ბევრი კითხვა და ვნახოთ როგორ გასცემენ პასუხს. თავად უფრო ახდენენ ამ თემის ზედმეტად აჟიტირებას წინასაარჩევნოდ და მე მათ ადგილას ამას არ გავაკეთებდი. ხედავთ, ამას საერთოდ არ შევიმჩნევდი ოპოზიციის ადგილას და ნაკლები, ასე ვთქვა, თუთულიან რომ ეს ქულების დაწერა ხელისუფლების მხრიდან. მე ხერხ ხარისხოვან სიახლე თემად ვაქცევდი და სხვა თემებს ამოუცევდი წინ. ამიტომ თუ ისინი თვლიან, რომ ამ თემის წამოწევით ხელისუფლება რაიმეს იგებს, თავად თვითონვე არიან ამაში დამნაშავე, როცა ამდენი ყურადღება ამას ექცევა.